ქუთაისში პოლიციის მეოთხე განყოფილებაში ამ წუთებში ზრდელდება ქართული ოცნების წევრების დაკითხვა. ისინი მოწმის სტატუსით დაკავებული სამი პირი სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იკითხებიან. დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ყოფილ წევრებს მიხეილ მესხს, გრიგოლ ამბროლაძეს და მიხეილ ამაშუკელს აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გუშინ დამიბარეს ტელეფონით, დამიკავშირდა კახა ფიოდა სახელი, გამომძიებელი ვარო და მაგრამ გუშინ არ მოესწრო ჩვენი დაკითხვა, იმიტომ რომ ვიან არისო და დაკითხვა არ შეიძლება. დამიბარეს როგორც მოწმის სტატუსით. მე გეტყვით, მე მაქვს ასეთი ინფორმაცია, მე ამას რა თქმა უნდა ვერ დავადასტურებ, მაგრამ მაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ 5-6 დღის წინ სამხარეო კუდის შეკრება იყო იმერეთში და პირდაპირ კივილ წივილით მიდიოდა, ფაქტიურად ისტერიული ბრძანებები გაიცა, რომ გააჩერეთ როგორმე ახალგაზრდები.